ბოდიში მოგიხადა ცაკაშვილმა ამ ყველაფერს. როცა შეხვდით თავიდან, როცა ალბათ არ იყო. დავდოთ ეს საკითხი ასე რა. რატო? მიტო, იმიტომ რომ აი ეს არის მნიშვნელოვანი თემები. ორივე მოუხადეთ ერთმანეთს ბოდიში. ორივე? თქვენ ესთვის მოუხადეთ. ბევრი ამისთვის. არა, ტყუილი რა იყო, რასაც აბრალებდი? ტყუილი და ფორმა გამოხატვის ჰქონდა ძალიან მიუღებელი. შეიძლება დღესაც ასე არის. მაგრამ ნუ რა ვქნა ხა, ვიცი. ანუ ხალხს მოიწვიეთ ბოდიში. ნაკითხი და სიმწვავე აქვს ჩვენ გამოსახული. ადამიანი ფართოპლანი აიქ რა. ცუდი მოსასმენი ვარ მოძინააღმდეგე. სიცერონი მაქვს ბიჭო. გააჩერეთ რა. ბიჭო რა ვქნა, აი ბოდიში ავდექი რა, არ შემიძლია სიცერონი. სიცერონი მაქვს დაკითხო. სიცერონს ადარებ და ბიჭო დიდი ადამიანია, მაგითო გეუბნები რომ კლინიკური მედიცინა ადამიანს მაგით იყვარს რომ განახებს მეგობრებო თქვენ შეუძლია ადამიანს ზოგიერთებს გიტყლებათ რომ ვაგინებთ ვიღაცებს, მაგრამ აბა მაშ თქვენ მოიწერეთ თქვენი სურვილები რომ ესეთ ტიპზე რა ვთქვა, როცა რომ ტიპი ამბობს რომ რა ვქნა ციცერო, ჯერსეც ადგინებოდა ციცერონი და სადაგ ამბობდა ციცერონის ნაშრომები მაქვს დაკითხული ციცერონი და იყო ორატორი ძალიან მაგარი გამოხატვის ფორმები მაქვს მსგავსი როგორც სათქონა ციცერონს როგორც ciceron-ს აქვს და ეს რას ამბობს რა რომ ციცერონს გამგონება მახვილური სატირა სარკაზმი ხო და ეს გახსოვს მიშაზე რომ ვამში შედრომა რაღაცა მიშაზე რომ ლაპარაკობდა რომ მიშაზო კიო, ჯერ ხო არმენოფობიური ისინი, არა, არმენოფობიური მესიჯები ქონდა რომ სომეხი ხარო და ამით თან თითქოს და შეურაცხყოფას აყენებდა, მაგრამ მე ეუბნებოდა მიშას გუბაზი რომ ეროვნებაც არ აქვს, იმიტომ რომ ცხოველიაო მიშაო. აი მაგას რაღაცე გაიქი, მოღალატე უძაღ რო უწოდე, მე რა მოღალატეს ვაправებ, იმით რომ მოღალატი ჯარი მას ნიშნავსო. არაბულათო. აი მაგას ხო კადრება უნდა, ძმაო, მაგას პერფორმანსი ჭირდება. მიშა, თქვენია, მიშა. მაგას ჭირდება პერფორმანსი, მაგას ჭირდება თამაში. სერიოზული ბიჭიჭირ. მაგრამ აგავაკეთე. ციცერონის კონტექსტი სხვა რამეს ხო არ გულისხმობ? არა, ორატორი ვარ. იმიტომ ვილანძღები რომ ციცერონიო თუ იმიტომ შეურიგდი რომ ციცერონის მორალი მასწავლი და რეალურად რომის კონსულის გენიალური ციცერონის ტექსტი სამწუხაროდ ბევრს არ აქვს დაკითხული. ამიტომ ვიღაცა შეიძლება ეგონო რომ ამ უბადრუკის, ამ სულით პროვინციალის, ამ ფეკალიებით სავსე კასრის, გარეწარი ადამიანის ეგრეთ წოდებული რიტორიკა მართლა გავს რამენაირად ციცერონს და ორი აბსოლუტურად განსხვავებული რამეა რა. ორი აბსოლუტურად აი დიამეტრალურად განსხვავებულია. ციხეში სენეკა, ციცერონი, ესენი ყველენ წავიკითხე მე. მქონდა მაგიზრო და ვაფშე სხვა არის, ხვდები? ის არის სარკაზმი, მახვილი, ისეთი რა ვიცი, სოკრატეს რო ასამართლებენ, იქ სოკრატის ტექსტი ძალიან მაგარია. აი, ნუ აუ ძალიან მაგარი, მაგრამ ციცერონს კითხულობდი და ციცერონი ვიტი ტიპი ვარ. ხედი, ა, ხედა. ციცერონი ვაშკაცი იყო, ციცერონმა ბიჭო ის მოახერხა რომ ამბოხდა და გაიგზა მოკლეს. შე რა ის ციცერონი ხარ? შე მაიმუნო, შე რა დიდო მაიმუნო, გორილა ეს. გორილაც არ არის.